ნაციონალური მოძრაობა პარტიათა რწევის წესების არასამთავრობოების მიერ შეთავაზებულ რეკომენდაციას ეთანხმება და პარტიის მიერ შექმნილ 4-პუნქტიან დეკლარაციას კიდევ ერთ მეხუთე თავს ამატებს. ეს თავი 17 პუნქტისგან შედგება და მასში საუბარია იმ ვალდებულებებზე, რომელიც პარტიებმა წინასაარჩევნო პერიოდში უნდა შეასრულონ. კერძოდ, საუბარია ამოხსნის მოსყიდვასა და ძალადობრივ ქმედებებზე უარის თქმას ეხება. უკვე ცნობილია, რომ დეკლარაციას ხელს ნაციონალური მოძრაობის ჯარ და კიდევ რამდენიმე ოპოზიციური პარტია მოაწერს. ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ პარტიათა ქცევის წესების 4 პუნქტიან შეთავაზებას კიდევ ერთი მეხუთე თავი დაუმატა, რითაც დეკლარაციაზე ხელმომწერი პარტიები არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ რეკომენდირებულ 17 პუნქტიან შეთავაზებას ეთანხმებიან. საარჩევნო პროცესში ადგილი არ კონდეს ძალადობას, ადგილი არ კონდეს ერთმანეთისთვის ხელის შეშლას, ამორჩევლის მოსყიდვას, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას და რომელიც დაინტერესებულია იმით, რომ საქართველოში მართლაც ჩატარდეს არჩევნები და არა დესტაბილიზაცია. კამპანია შენგეხებას მიერ მომზადებულ 17 პუნქტიან დეკლარაციაში საუბარი არამხოლოდ კანონიერ, ასევე მორალურ მოთხოვნებზეცაა და ამომრჩევლის მოსყიდვასა და ძალადობაზე უარის თქმას ითვალისწინებს. არასამთავრობოები ფიქრობენ, რომ დეკლარაციის დებულებების დაცვა 2012 წლის არჩევნების სამართლიან და კონკურენტულ გარემოში ჩატარებას უზრუნველყოფს. ჩვენ დამატებით აქცენტს ვაკეთებთ იმაზე, რომ არ უნდა მოხდეს მედია საშუალებების ბოროტად გამოყენება ან ხალისება რაიმე თქვა დაპირისპირებების მედია საშუალებების წარმომადგენლებს შორის. ასევე არ უნდა შეეშალოთ ხელი სადამკვირვებლო ორგანიზაციებს საქმიანობის უფლებების განხორციელებაში. კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი 5 პოლიტიკური პარტია დეკლარაციის ხელმოწერისგან თავს მეოთხე პუნქტის გამოიკავებს, სადაც საუბარი არჩევნების შედეგების უპირობოდ აღიარებას ეხება. ჩვენ არჩევნების შედეგებს უპირობოდ არ ვაღიარებთ და ვამბობთ, რომ არჩევნების შედეგებს ვაღიარებთ მხოლოდ სამართლიანი, თავისუფალი და მშვიდობიანი არჩევნების ჩატარების შემთხვევაში. დოკუმენტზე ხელმოწერის ტექნიკური პროცედურა ჯერ არ დაწყებულა, თუმცა უკვე რამდენიმე პარტიამ არასამთავრობო სექტორისა და მართველი პარტიის მიერ შეთავაზებულ დეკლარაციაზე თანხმობა განაცხადა. ეროვნული დემოკრატიული პარტია შეუერთდა ამ დეკლარაციას. პარტიებს შორის ურთიერთობა უნდა იყოს კორექტული. ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ, ვიდაოთ, უნდა წვავეთ კრიტიკულად, უნდა თემებთან დაკავშირებით, პოლიტიკასთან დაკავშირებით. ჩვენ სხვარი არ უნდა გადავლახოთ და ეს არ უნდა იყოს შეურაცხყოფის ტოლფასი. რომელი პარტიები მოაწერენ ხელს დეკლარაციას და ვინ გაიზიარებს ნაციონალების ქცევის წესებს, ეს სავარაუდოდ მომდევნო კვირას გაირკვევა.